მინდა რომ ერთი სულა და ხალი ნამუშევარი მაინც იყოს და რა ვიცი ვცდილობ რომ ხვალისთვის მოვასწრო და ამთავრო. იმედი მაქვს რომ რაღაც ბოლო ისინი დარჩა რაღაც სტრიხები და სულ უკიდე ისე რომ მოვასწრებ ალბათ იმედი მაქვს ხამე. შარფების სერიიდან ბოლო ნამუშევარს რუსუდან ფეტვიაშვილი გამოფენის გახსნამდე ერთი დღით ადრე დაასრულებს. ეს იმ 12-დან ერთ-ერთია, რომლებიც ხვალიდან TBC გალერეაში გამოიფინება. ექსპოზიცია მხატვრის ბოლო პერიოდში შექმნილ გრაფიკულ და ფერწერულ ტილოებს გააერთიანებს. პრინციპში ეს არის ყოველდღიურობა, უბრალოდ რა სხვადასხვა თემებია შესული თითოეულ ნახატში და ამაშიდაც რა თქმა უნდა, ვთქვათ, ადამიანის მსოფლმხედველობა როგორ აღიქვამს სამყაროს, მასთან ურთიერთობა როგორ ხდება სხვა პერსონაჟების მიერ, ვთქვათ, თითოეული დეტალი რაღაცას აღნიშნავს, ვთქვათ, იგივე სიმბოლურად, აი ვთქვათ, შეიძლება რაღაცის წაკითხვა, აი როგორც ნაწარმოების ფაქტიურად თითქმის დაახლოებით ისე რა. 6 წლის ასაკიდან დღემდე რუსუდან ფეტვიაშვილის შემოქმედების წაკითხვა მისი პირველი ალბომის საშუალებით ასევე ხვალიდან იქნება შესაძლებელი. ბავშვობაში ტუშით შესრულებული ნახატები, ილუსტრაციები, სახარების მინიატურები, ფერწერული და გრაფიკული ნამუშევრები. სხვადასხვა პერიოდის 200-მდე ნიმუში გამომცემლობა არტან უჯმა გააერთიანა და ალბომის სახით ორ ენაზე გამოსცა. ეს ალბომი აბსოლუტურად ტოვებს იმ საშუალებას იძლევა, რომ ადამიანს ჰქონდეს მთლიანი წარმოდგენა, ასე ვთქვათ, სუმთლიანად რა თქმა უნდა ვერა, მაგრამ აღქმის საშუალებას იძლევა, ვთქვათ, შემოქმედებისას, იგივე ბავშვობა და ასე ვთქვათ, ახალგაზრდობა და დღევანდელი დღე. ნამუშევრები, რომლებიც ბოლო 3 წლის განმავლობაში პირველი ალბომისთვის შეგროვდა, ნახველისთვის მხატვრის ცხოვრების ერთგვარ შეჯამებას აკეთებს. თავად რუსუდან ფეტვიაშვილისთვის კი საკუთარი შემოქმედება წიგნა და კინძული ახალი ეტაპის დასაწყისს უკავშირდება. ხანდახან არის რა უკვე რაღაც შემნამუშევრებს ხედავ სხვა მხატვრების ნამუშევრებს, სხვა მხატვრების ნამუშევრებშიდაც და აი ეს უკვე ცოტა მომბეზდასავით, იმიტომ რომ აი თქვათ ძალიან ბევრია, ვინც თქვათ რაღაცნაირად აი ასე თქო და თითქოს რაღაც სტილი არაფერს აწინააღმდეგო ამაში არ მაქვს, მაგრამ აი სტილი, თქო იგივე ფორმა, იგივე დამოკიდებულებები რაღაც აიტაცასავით და ეს თვითონ აი მე ჩემს ნამუშევრებში მბეზდება უკვე ეს სტილი და ამიტომაც ვფიქრობ, რომ აი ხა რაღაცას შეუცვლი აუცილებლად. რუსუდან ფეტვიაშვილის პირველი ალბომის გაცნობა ხვალიდან ნებისმიერ მსურველს შეეძლება. ექსპოზიცია კი დამთვალიერებელს TBC გალერეაში 27 ოქტომბრამდე უმასპინძლებს.